მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ Crazy Mate და დღეს მე მინდა შემოგთავაზოთ ისევ და ისევ Clash Royale. იმედია ხმა გამოსწორდა, იმიტომ რომ რაღაცები შევცვალე და იმედია კარგად ისმის. Ну, დღეს ჩვენ თამაშობთ Clash Royale, სადაც უნდა გავხსნათ აი ეს ჩესთი. Годи 2051 და უნდა ვირჩიოთ ახლა ზაპი მირჩევნია 40 ზაპი. კარგია, მშვენიერია. Hograider-ი ავიღოთ, 50 Hograider-ი. ეხა თვა მოიტ ეპიკები. რა მაგარია, მოდით ავიღოთ გოლემი იყოს, ხო? იმიტომ რომ რა ვიცი, უკეთესია და მეღადავები ორი ლეჯენდარი და აქედან რომელიღაც უნდა ვირჩიოთ. მირჩევნია ინფერნო დრეგონი, იმიტომ რომ არ მყავს და გაგვიხდა. მოდი დავსკრინოთ ესენი. მირჩევნია ავიღო ინფერნო დრეგონი, იმიტომ რომ არ მყავს და უკვე ყავს 9 ლეჯენდარი. ძალიან მაგარია, მიხარია, რა ვიცი, მშვენიერია. მოდით ახლა ეს ჩესთები გავხსნათ და შემდეგ კიდე გავაკეთოთ ერთი შეტევა. ძალიან მაგარი ჩესთია და იმედია ისე ამონეთ რომ გავხსენი ეს ჩესთი. ასევე გავხსნი სხვა ჩესთებსაც, მაქს კლენ ჩესთი, რომელიც ვერ გავავსეთ, იმიტომ რომ ყავდა ვიღაცები, რომლებმაც არ ითამაშეს და გავყარე. შეგიძლიათ შევახვიდეთ ჩვენ კლასში. ცუდი კლანი არ არის ნამდვილად და იმედია უფრო მაგრა ავიკაჩებით. Ну, არ ამგონი აქ ლეჯენდარი ამოვიდეს, ორი ეპიკი საშუალება იყო და ვნახოთ. Hograider-ი 20 მშვენიერია და გობლინი ამოგივიდა 2. Ну, გავხსნათ ახლა ჯერ ესენი დავადონატოთ. ხო, შემოდით რა ჩვენ კლანში და იმედია გესიამოვნებათ, მოვითხოვოთ ზაპი, მინდა ავიყვანო მე 11 ლეველზე იგი. და მოდით გავხსნათ ახლა Giant Chest-ი, რა თქმა უნდა, აქ გოლდია ბევრი. 9 Hograider-ი მშვენიერია, იმიტომ რომ დავადონატებთ რაკეტა Ice Spirit-ი 295. კარგია, მშვენიერია, ხმარობთ Ice Spirit-ს. Ну, მოდით, გავაკეთოთ ერთი შეტევაც ასევე. Ну, ჩავრთეთ მე 11 ლეველიანი შეხვდა. ყავს ჩვენ საკმაოდ კაი ჯარი, რა ვიცი, ცოტა ნენელა ვამოღავებ ამას. არ ხვარობდი range spells, რომელსაც ვიხმარ. ხო, დაალაიქეთ ვიდეო, დააკლიკეთ რეკლამებს, რაც მე დამეხმარება, რა თქმა უნდა. ხო, რა უფრო დიდი мотиваცია კონდეს. Ну, გამოუშვა გოლემი, რომელსაც გაუკლავდება ინფერნო თოუერი, ასევე ინფერნო დრეგონი გამოუშვა და წესით უნდა გვინადგუროს ვალკირია, მაგრამ ზაპი დაუგდოთ ჯობია აქ. ასეც მოიქცეთ, მაგრამ აი ვიზარდი ელექტრონ, რომელიც აჩერებს ინფერნოს, რასაც ვამბობდი. აქ ფაიერბოლია საჭირო, ვესროლოთ, აქ იმედია სამივეს მოხდება. Ну, იქით კი დაგვისვა პრინცესა, მაგრამ იმას ყურადღებას ვერ მივაქცევთ ჯერ, მაგრამ რატომაც, მაგრამ გამოუშვა სკელეტონები, რომელსაც სჭირდება, რა თქმა უნდა, ვალკირიე, რომელიც დაეხმარება და მოკლავს მათ. მაგრამ დაინახეთ, რამდენი დავაკლო ჩვენმა კი არა იმისმა პრინცესამ. 1959-ზე ჩამოგვიყვანა და რაღაც ცუნდგვარეობაში ვართ, რაღაცა ვქნათ. ვალკირიე მიდის, აქ range spell-ის დაგდევას აზრიანი აქვს, იმედ ნახოთ აბარას იზავს. Ну, ერთი დაკრა, ორი დაკრა და მესამე ვერ მოასწრო და საკმაოდ ბევრი დააკლო, 400 დააკლო, 400 დააკლო სადღაც. ისევ გოლემი გამოუშვა, ვეცადოთ უკან დაუსვათ ინფერნო, რადგან ისევ ვიზარდი არ გამოუშვას და არ შეაჩეროს ჩვენი თაუერი. და ისევ მოაყოლა უკან ინფერნო დრეგონი, რაც მოსალოდნელი იყო. Ну, აქ ნახოთ ახლა იმედია მოკლავს ჩვენი და ვალკირიე ფაიერბოლი ვესროლოთ და არა, მაინც მიწვდა ამ ინფერნოს ეს დამპალი ვიზარდი, მაგრამ ჩვენც ყავს და იგი არის უძლიერესი, კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ. მოკლა ინფერნო დრეგონი და რა ვიცი, იმედია აიყვანთ კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ ბევრ ლაიქებზე, იმიტომ რომ საკმაოდ კაი ვიდეო უნდა გამოვიდეს, ხო? რაც შეეხება სიხშირეს დადებას ვიდეოების, ვერ ვახერხებ ბევრი ვიდეოების დადებას, იმიტომ რომ დაგვეწყო ბოლოს არის რეპეტიციები და ასე შემდეგ. აქ ზაპი დაუგდოთ აქ იმ range spell-ი, მაგრამ გოლემი დაგვიგდო. ხო, ვერ ვახერხებ ბევრი ვიდეოს დადებას, იმიტომ რომ მეთორმეტე კლასში ვარ, დავდივარ რეპეტიციებზე. მაქვს ბოლოს არის თვენახევარში, სულ რაღაც თვენახევარში მაქვს ბოლოს არის და მეცანინობ, მაქვს მე ორი მეცანინობები, მედია კარგად ჩავაბარებ, მოხდები უფასოზე და ასე შემდეგ. Ну, გადავერთოთ აქ ისევ თამაშზე, ისევ დაგვისვა აქ პრინცესა ბოდიშით, ცოტა რაღაცნაირად გამიკეთ დაკალში. Ну, არაუშავს ვიზარდი მიწვდა იმის თაუერს, მოწინააღმდეგეს თაუერს და საკმაოდ ბევრი დააგდო და აქ რაკნა რაშუაში იყო ფაიერბოლის გამოშვება, არც კარდი მყავდა იქ დასმული. Ну, აქ წესით ხა შანსია, მაგრამ ისევ გოლემი დაგვისვა. Ну, ნახოთ აბა რას იზავენ. აქ ზაპი ჭირდება. საკმ განადგურეს გოლემი და დარჩნენ ელიტ ბარბარიანები. და დახოცეს გოლემი. საღო, ყოჩახი იმედია
დასვა აქ ელექტრო ვიზარდი, რომელიც ჩვენ გვიშლის ნერვებს, მაგრამ ჩვენს კარგად ხვარობს კონებს. ნახეთ, რა კარგად დააკლო აქ ელექტრო ვიზარდმა. მოდით, აქ სპირითი მივადევნოთ. აქ გამოუშვა ისევ ეს ინფერნო დრეგონი, ორი კაცი გვიყურებს. აქ საკმაოდ უნდა დააკლოს წესით ვალკირიემს, ასეც მოიქცა და 257-ზე ჩაუტოვეთ. საღოლ ჩვენ. ხოჩა, დაგვისო აქ გოლემი, მაგრამ აზრი აღარ აქვს, მოუგებთ. ნა ერთი ფაიერბოლი და მორჩა. Ну ак валькирия იყო საჭირო, რადგან ინფერნო თოვერზე არ მოსულიყო. მოვიდეს ჩვენი ფაიერბოლი უესვით და მორჩა იქნება ამის საქმე. ძაპი დავაგდოთ და ფაიერბოლი უკვე განადგურებს 100%-იანი. სიო. სიო. ძალიან კაი და ექსტრემალური შეტევა გამოგივიდა. Ну დაალაიქეთ ვიდეო, დაალაიქეთ, ნახოთ ეხა შევიდეთ. სილორჩესტი მოხსან. სილორჩესტი ცუდია. Ну ეხა გადავიდეთ, განახებთ. ნახეთ 127000 გვაქვს. ასოზლაშუდიათასი გვაქვს, რაც ძალიან მაგარია. ანუ აი ნახოთ ახლა ჩვენი ინფერნო დრეგონი, აი ესე ჩვენი ინფერნო დრეგონი. რა ვიცი, სულ ეს იყო, მეგობრებო, დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი თუ არ გქოთ გამოწერილი და აბა მომავალ შეხვედრამდე.